გამარჯობა საქართველო, მე თქვენთვის დღეს მაქვს ძალიან საინტერესო ინფორმაცია და ძალიან ბევრს გაგახარებთ. თქვენ იცით, რომ ლუქსიუმის წინარე გაყიდვები უკვე თითქმის ერთი წელია გრძელდება და საკმაოდ წარმატებით, ყველანაირი რეკლამის გარეშე ლუქსიუმი გაიზარდა 3 ლარ ნახევრიდან 80 ლარამდე, თითქმის 80 ლარს გადავცდით უკვე. და ჩვენ გვინდა ეს დავაჩქაროთ და გავბუსტოთ უფრო და დავამოტივიროთ ხალხი, რომ უფრო მალე შემოგვიერთდეს და უფრო მეტი ლუქსიუმი დარჩეს საქართველოში. სამ ლუქსიუმი გახდება გლობალური. თებერვალში უკვე იგეგმება პირველი ეგრეთ წოდებული ICO-ს გაშვება და შესაბამისად უკვე მრავალმილიონიან მარკეტზე გავდივართ. მანამდე კიდევ თქვენ გაქვთ საშუალება, რომ საკმაოდ დაბალ ფასში შეიძინოთ მომავლის ლუქსიუმები. ჩვენ ვქმნით რამოდენიმე სამოტივაციო გეგმას და ერთ-ერთი არის უფასო მოგზაურობა 2027 წელს ლუქსიუმის ვოიაჟი. ეს იქნება ყველაზე განსხვავებული, ყველასგან გამორჩეული. მე გარანტიას გაძლევთ, რომ არც ერთი თქვენგანი ასეთ მოგზაურობაში არასდროს არ ყოფილა. ეს იქნება ზღაპრული პირდაპირი გაგებით. ჩვენ უკვე ერთკვირიანი კრუიზი, ხუთვარსკვლავიანი კრუიზი დადასტურებული გვაქვს ნორვეგიული ფიორდების მიმართულებით, ზღაპრული ლოკაციებია. თუმცა ჩვენ ვმუშაობთ, რომ ამავე კრუიზში დავამატოთ ისლანდიის მიმართულებაც, ანუ ფაქტიურად ერთკვირიანის მაგივრად 10 დღიანი გავხადოთ და ისლანდიაც მოვინახულოთ, რომელიც ორი ერთმანეთზე უკეთესი სასწაული ლოკაციებია. აღნიშნული მოგზაურობა იქნება უფასოდ, რა თქმა უნდა, იმ წევრებისთვის, რომლებიც უფრო მეტად დაგვეხმარებიან, რომ ლუქსიუმის პროგრესი წავიდეს წინ. უშუალოდ კონკრეტული წესები გამოქვეყნდება რამოდენიმე დღეში, მაგრამ მთავარი მინდა გითხრათ, რომ ვინც უკვე ლუქსიუმების შეძენა დაიწყო განსაკუთრებით 18 ივლისის შემდეგ, ყოველი ეს შენაძენი დაემატება და ეს პროგრესი, კრუიზის პროგრესი, რომელიც პირად გვერდზე გამოგიჩნდებათ მალე, შეივსება ეტაპობრივად. იქამდე არის ერთი წელი, საკმაოდ რეალისტურია. ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი წამოვიდეს ჩვენს პირველ ისტორიულ ლუქსიუმის ვოიაჟში და ამიტომ ჩვენ მაქსიმალურ დათმობაზე მივდივართ, რომ მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს. ასევე ეს კრუიზი არის განკუთვნილი ერთი ადამიანისთვის, მაგრამ თუ 18 ივლისის შემდეგ და ამ ერთი წლის განმავლობაში თქვენ შექმნით ოჯახს, ჩვენ დამატებით თქვენს მეუღლეს შევიყვანთ უფასოდ აღნიშნულ კრუიზში. ასე რომ დამატებითი მოტივაციას გაძლევთ, რომ ვინც ფიქრობთ უკვე ხელის თხოვნაზე, ოჯახის შექმნაზე და ასე შემდეგ, შექმენით ლუქსიუმის family და ჩვენი დახმარებით, ჩვენი პატარა მოტივაციით გადადგით უფრო სწრაფად ეს ნაბიჯი, ვიდრე გეგმავდით. ასევე გეტყვით, რომ აღნიშნულ კრუიზში, რა თქმა უნდა, მთავარი მიზანი იქნება, რომ ზღაპრულად დავისვენოთ და 90% იქნება დათმობილი ამისთვის, მაგრამ აუცილებლად საქმეც და ჩვენ გვექნება უნიკალური ტრეინინგი, საკმაოდ გამორჩეული ქართველი ტრენერის მიერ, რომელიც არის მსოფლიო კლასის და ის ტრეინინგი იქნება განკუთვნილი იმისთვის, რომ ჩვენი გონება მაქსიმალურად დააპგრეიდდეს იმ სტანდარტზე, რომელიც სტანდარტიც სჭირდება Luxium Nations მომავალში. თქვენ იცით, რომ ჩვენ Luxium Nations ვქმნით ჩვენ გრძელვადიან ხედვაში, რომელიც გულისხმობს მსოფლიო ერების გაერთიანებას და ერთმანეთში გვერდში დგომას, ერთმანეთის დახმარებას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აქ კომბინაცია არის, რომ ფინანსური სიძლიერე და განათლება. ეს არის ყველაზე მთავარი ძალა, რომელიც დღეს სჭირდება მსოფლიოს, რომ ხალხი რეალურად არა მხოლოდ გაერთიანდეს, არამედ ხალხი იყოს გაძლიერებული იმ ცოდნით, რომელიც მას მისცემს საშუალებას, რომ იყოს დამოუკიდებელი, რომ იყოს კრიტიკულად მოაზროვნე, რომ მან განასხვაოს რეალობა მცდარი პროპაგანდისგან. ეს სჭირდება დღეს მსოფლიოს. თქვენ იცით, რომ რამოდენიმე დღის წინ ChatGPT გაიპარა, ასე ვთქვათ, და დახაკა სხვა ხელოვნური ინტელექტი. ეს არის პატარა მაგალითი იმისი, რაც შეიძლება მოხდეს 5-10 წლის შემდეგ ხელოვნური ინტელექტის მიერ, სრულიად დამოუკიდებელ, როდესაც ის გადაწყვიტავს რაღაც გაკეთებას და ვერავინ ვერ დააკავებს. ასე რომ ადამიანების ერთობა ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია. ასე რომ ჩვენ ვაშენებთ საკმაოდ სერიოზულ პლატფორმას, რომელიც არ არსებობს ამ მიმართულებითაც, სახალხო პლატფორმა ერთობისთვის არ არსებობს დღემდე და გრძელვადაში ძალიან მაგარ საქმეს ვაკეთებთ და მე მიხარია, რომ ეს არის ქართველების მიერ დაწყებული და ნუ მთავარი ოფისი რა თქმა უნდა შვეიცარიაში გვექნება, მაგრამ ეს ისტორიაში შევა როგორც ქართული პროექტი საბოლოო ჯამში. მოკლედ, ვინც არ ხართ გარკვეული ლუქსიუმში, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენს Telegram ჯგუფში, სადაც ნებისმიერ კითხვას დასვა და მიიღებთ პასუხს, ან ჩვენი დახმარების ცენტრში, ან ჩვენს ვებგვერდზე და გაეცანით პროექტს, სანამ კიდევ არ გაიზარდა საგრძნობლად ფასი, იმიტომ რომ ვინც ეხლა არ შემოგვიერთდით, თქვენთვის უკვე 80 ლარი გახდა ლუქსიუმის ფასი დაახლოებით. როდესაც თქვენ რო უფრო ადრე შემოერთებულიყავით პროექტს, იქნებოდა 3 ლარი, 4 ლარი, 10 ლარი და ასე შემდეგ. ლუქსიუმის რეალური პროგრესის განსაზღვრა არავის არ შეუძლია. თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ლუქსიუმის კრიპტოვალუტა არის ყველაზე დაცული მსოფლიოში, როდესაც ის გაეშვება ონლაინ და გაშვება იგეგმება 2028 წლის დეკემბერში, ჩვენ ფაქტიურად საუბრობთ კრიპტოინდუსტრიის ახალ სიტყვაზე კრიპტოინდუსტრიაში. ეს გულისხმობს იმას, რომ მაქსიმალურად დაცული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ანტიმანიპულაციური, ანუ მანიპულაციას რო ვეღარავინ ვეღარ შეძლებს, შესაბამისად ფასის კორექციას ვერავინ ვეღარ შეძლებს. ეს იქნება პირველი ფული მსოფლიოში, რომელიც ფასს წარმოქმნა არის სრულებით დეცენტრალიზებული, დამოუკიდებელი ადამიანური ფაქტორებისგან. იმედი მაქვს, რომ მეტი ქართველი შემოგვერთდება ამ პროექტში დასაწყისშივე, სანამ კარგი შესაძლებლობების ფანჯარაა ღია. გახსენებთ, რომ თებერვლიდან ჩვენ უკვე გლობალზე გავდივართ, ამიტომ ნელ-ნელა დაიკარგება ეს ფანჯარა. წარმატებას გისურვებთ ყველას.